ჩვენ გადაცემის ამ მონაკვეთში ელექტრონულ ბიბლიოთეკაზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარი ალექსანდრე ლორთქიფანიძე გახლავთ, მწერალი, წიგნების თაროს, წამყვანი. გამარჯობა, მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ ვლაპარაკობდით ჩვენს ეპოქაზე, იმაზე, თუ როგორ იცვლის ბევრი რამ ფორმას, ისე რომ თავდაპირველი რამ რასაკვირველი არ ზიანდება და შეიძლება რაღაც შემავსებლად იქცეს, ხო? ელექტრონული ბიბლიოთეკის თვალსაზრისით უკვე ბევრი რამ ნათელია, ხო? ის, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია მისი არსებობა, მაგრამ საინტერესოა ის, თუ როგორ ვიყენებთ დღეს ციფრულ ბიბლიოთეკას. იმიტომ, რასაც ვთავაზობ ციფრული ბიბლიოთეკა, ამის წარმოადგენა 30-40-50 წლის წინ საოცნებო იყო ბევრი ადამიანისთვის. მაგრამ ტექნოლოგიური განვითარების იმ ეტაპზე, რომელზეც ჩვენ ვართ, ხო, ადამიანები, როდესაც ტექნოლოგია ძალიან წინ გაიჭრა და ჩვენ შეიძლება ძალიანაც გაინტერესებდეს, მაგრამ ვერ ვეწეოდეთ განვითარების ამ მასშტაბს. რამდენად სრულად ვიყენებთ ელექტრონული ბიბლიოთეკის სიკეთეებს? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მაყურებელსაც მივესალმები. საერთოდ მე სულ მაქვს შეგრძნება, რომ აი ეს მცდარი წარმოდგენა რო არსებობს, რომ ადამიანი საკუთარი ტვინის 10% იყენებს, ხო, და კიდევ მეტი შესაძლებლობები აქვს, რაც მეცნიერულად თლათ ასე არ არის. შეტავება თავამდე. კიდევ კარგი. ხო, რა თქმა უნდა, მცდარი წარმოდგენა, მაგრამ ეგეთი, არ ვიცი, მცდარია თუ მართალი წარმოდგენა მაქვს სულ, რომ აი რასაც ვიყენებ, 10 იმდენი შესაძლებლობა აქვს ციფრულ ეპოქას. და სრულად ვერ ვიყენებ მეც. მით უფრო ალბათ უჭირთ ახალ აი ამ ციფრულ გამოწვევებთან ადაპტირება კიდევ უფრო ძველი თაობის ადამიანებს, ვისთვისაც თქვათ ახალგაზრდობაში არ მოხდა ეს ცვლილება და უფრო გვიან მოხდა და შესაბამისად რთულია მთელი ცხოვრება მიჩვეული იყო თქვათ ბიბლიოთეკაში მისვლას, წიგნის გამოტანას და ასე შემდეგ, რაც ეხლაც ძალიან ძვირფასი პროცესია ჩემთვის. მაგრამ მე მიეჩვიო იმას, რომ შენ შეგიძლია ელექტრონულად თქვათ ერთ-ერთ საიტზე ან აპლიკაციაში გქონდეს აბსოლუტურად ყველა წიგნი თავმოყრილი და ბევრად მეტი, ვიდრე შეიძლება დაიტიოს ერთმა შენობამ, თუნდაც დიდმა ბიბლიოთეკამ, და ბევრად მეტი შესაძლებლობის მქონე, ეს ძალიან რთული აღსაქმელია. ესე იგი, შეიძლება ფიზიკურად იცოდე როგორ უნდა ქნა, მაგრამ ფსიქოლოგიურად გადაწყობა არის რთული, რომ მოცემულ მომენტში აი გახსოვდეს, რომ ეს შეგიძლია გამოიყენო. მაგალითისთვის დავამატებ, რომ აი ეხლა ბოლო გამოწვევები, რაც არის კაცობრიობის, არის ხელოვნური ინტელექტი, ხო, და ChatGPT რაც შემოვიდა, მას მერე ყველაფერი AI-ზე გადადის და უამრავ სფეროში და უამრავ პროფესიაში გაჩნდა AI დამხმარე აპლიკაციები და სოფტები. და ანუ ძალიან ბევრი ჩემი მეგობრისგან მესმის, რომ თქვათ, აი ერთი თვის გასაკეთებელ საქმეს ერთ დღეში აკეთებენ იმის ხარჯზე, რომ კარგად აითვისეს, როგორ დაიხმარონ ამ ყველაფერში ხელოვნური ინტელექტი, AI, ანუ ანალოგიურად შეიძლება რაღაც სხვა საკითხებში, სადაც ჩვენ ძალიან დიდ დროს ვუთმობთ შრომას, აი ისე ჩაერთოს სამომავლოთ ეს ყველაფერი, რომ აი 10-ჯერ უფრო იოლი გახადოს რაღაცის გაკეთება, მაგალითად მოძიება კვლევისთვის რაღაცა ინფორმაციის, ხო? აი ბიბლიოთეკას ეს საქმეც ხო უკავშირდებოდა ხოლმე, რომ ადამიანები მიდიოდნენ, იქ მოიძიებდნენ წიგნებს, ათობით წიგნს, მერე დაილაგებ, მერე იმ წიგში უნდა გეძებნა თითოეულ გვერდზე, სად იყო შენთვის სასურველი ინფორმაცია, ამოგეწერა, დაგეკონსპექტები და ასე შემდეგ. კონტროლეფი აღმოჩნდა. ხო, ეხა გვაქვს კონტროლეფი, კონტროლეიჩი, ჩაანაცვლებ რაღაცას, თუ რაღაც შეგეშალა კონტროლ-ზეტი და ასე შემდეგ. და იმდენად ამარტივებს ეს, რომ აი ხანდახან ცოტა მეშინია ხოლმე კიდევაც, რომ ამ სიმარტივეში რაღაცები ისეთი არ დავკარგოთ, ხო, არ გაგვეპაროს, რაც მნიშვნელოვანია, რომ შევინარჩუნოთ. ხო, ეს შიში ლეგიტიმურია იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ სრულად ვერ ავუბით ფეხი გაცეფრების პროცესს, ხო? ამიტომ ბევრი რამ შეიძლება საკვლევად მნიშვნელოვანი უბრალოდ არ არსებობდეს ელექტრონულ ბაზაში და არსებობს მხოლოდ ფიზიკურად და ამის მიკვლევა კიდევ ძალზე სირთულეა. მით უფრო, როცა გაქვს შესაძლებლობა, რომ ელექტრონულად მოძებნო და ერთი თვის საქმე ერთ ფეხში გააკეთო, იცვლება ქცევა, ხო? და მე უფრო რთულია წასვლა და ფიზიკურად მუშაობა ბიბლიოთეკაში. ყოველ შემთხვევაში ასეთი განცდა რჩება. საინტერესოა ის, თუ
ამ შემთხვევაში ავტორის თვალსაზრისით, ავტორისთვის რა სიკეთეები აქვს დღეს? არ გულისხმობ ის, რომ ბევრად უფრო მარტივია ადამიანებისთვის მიწოდება, ხო, ნაწარმოების. ეს სივრცე ვითარდება ელექტრონული ბიბლიოთეკა 10 წლის წინ და ელექტრონული ბიბლიოთეკა დღეს, ორი სხვადასხვა ელექტრონული ბიბლიოთეკა. დღეს ავტორებს რას სთავაზობს ელექტრონული ბიბლიოთეკა? რასაც არ სთავაზობდა მისი არსებობის დროს, მაგრამ დაუშვათ პირველ ეტაპებზე. ეს არის უპირატესობაც და გამოწვევაც. გასწავლოთ უპირატესობა, იმიტომ რომ ვთქვათ, იმ საფეხურამდე მისვლა, რომ წიგნი შექმნა, დაბეჭდო, რაღაცა ფორმა მისცე, უფრო გამარტივდა. და ელექტრონულადაც შესაძლებელი გახდა, რომ ელექტრონული ფორმით ყდაც უწყო და დააკაბადონო კიდევაც და ასე შემდეგ. მაგრამ უფრო გართულდა მერე ამდენ წიგნში შენი ამოირჩიოს მკითხველმა. კონკურენცია გაიზარდა. კონკურენცია ბევრად დიდი. ასევე გაიზარდა სირთულე, რომ ავტორმა ესე იგი დაემატა აუცილებლობა ავტორს, რომ მან ცოტა მარკეტინგიც იცოდეს, ცოტა პიარიც იცოდეს, ცოტა კომუნიკაციის უნარებიც ჰქონდეს და ასე შემდეგ, ხო? ან ყავდეს აგენტი, რისი ფუფუნებაც საქართველოში არ გვაქვს ჯერჯერობით, რომ ლიტერატურული აგენტები იყვნენ, ვინც ამ საქმეში დაეხმარებიან, თქვათ ინტროვერტ ავტორს პირობითად, ვისაც არ სურს ასე საკუთარი თვით მარკეტინგით დაკავდეს. ამიტომ აი ამ სირთულის წინაშე ძალიან ბევრი ავტორი აღმოჩნდა, რომლებიც გრძნობენ, რომ ვთქვათ, რაღაცა უფრო მეტად ფეხი უნდა აუწყონ დროებას, მაგრამ ეს სრულიად სხვა უნარებს მოითხოვს და არა იმ უნარებს, რაც შეიძლება კარგი მწერალი იყოს და მისი ასოციალურობის გამო, ვთქვათ, ვერ მივიდეს პირველად. არა, გადააბაროს ხელოვნური ინტელექტს ცოტა ხანში ამას. ხო, აი ზუსტად შეიძლება აგენტობის მაგივრობა გაწია. ძალიან გამოადგეს, თუმცა აი ეს ინტერნეტ სივრცეში ესე აქტიურად შესვლა ლიტერატურის და კარგი ლიტერატურისაც და კარგი ავტორებისაც, კონკურენციის გარდა, აი გარჩევის საშუალებებს, გამორჩევის საშუალებებსაც გვაკარგინებს, ხო? იმიტომ რომ იქ სხვა პრინციპი მუშაობს შეფასების სისტემის, ვიდრე ბეჭდურ ლიტერატურაში, რომელსაც ხელში წავიღებთ, ვიღაც წაიგებთ, ვიღაც პრეზენტაციასაც ჩაატარებთ და ასე შემდეგ, ხო? გაცვლა ურთიერთობის სულ სხვანაირია იქ, იმ სივრცეში, აბსოლუტურად და სუროგატული ლიტერატურის უზარმაზარი ველი გაჩნდა, სადაც აი არ ვიცი რა პრინციპით უნდა ვიცურაოთ და როგორ გავყვეთ ცურვაში კიდე ჩვენ შვილებს, ცალკე საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ ვიხჩობთ ამაში და ბავშვი როგორ გადავარჩინოთ, ხო, საერთოდ გაუგებარია. აი ეს რამ შეიძლება აქ გვიშველოს? სად არის აქ რაღაცა გამოსავალი? თუ აქაც ხელოვნური ინტელექტს უნდა მივცეთ საშუალება, რომ გვიშველოს. ხო, აი ახარისხების პრინციპები შემოგთავაზოს, იმიტომ რომ ჩვენი გონებით და ჩვენი ლოგიკით მე მგონი ვერვერებით ამას ყველაფერს. აა, გეთანხმებით და მეც გამოწევათ მივიჩნევ ამას. მე მიცდია სხვათა შორის, აი რაც ხელოვნური ინტელექტი კონკრეტულად ChatGPT რაც შემოვიდა, რომ მასთან რაღაც ლიტერატურულ საკითხებზე მესაუბრა. ესე იგი, იდეალურია ალბათ ყველაზე მეტი იცის მსოფლიოში, თუ რომელიმე ადამიანი შეიძლება ვიპოვოთ ლიტერატურის შესახებ, ყველა კითხვაზე პასუხი აქვს, მაგრამ როცა უახლოვდებით გემოვნების საკითხებს, მან ცოტა პრობლემაა. ხო, იმიტომ რომ მას არ აქვს ეს ემოციური ინტელექტი, ხო, რომლითაც შეიძლება რაღაცები გადაწყვიტოს. ამიტომ არ ვიცი რაღაც დროს განვითარდება თუ არა იმ დონეზე, რომ ესეც განარჩიოს, ვთქვათ, მაგრამ ის მაინც ეფუძნება სხვა ადამიანების მიერ მიცემულ პროგრამას, ხო, და თავისით, ასე ვთქვათ, არ შეუძლია რაღაცა მოიწონოს ან არ მოიწონოს. ამიტომ აი ამ დიდ ზღვაში, რომელიც დღეს შეიქმნა და სადაც უამრავი ახალი ნაწარმოები იქნება და რა თქმა უნდა ბუნებრივია, რომ აქედან 95% იქნება მდარე ხარისხის ლიტერატურა, ხო, იმიტომ რომ შეუძლებელია ხა შედევრები იქნებოდეს მუდმივად. სხვა რაღაცებს უნდა მიმართოთ მოკლედ და დიდი საფრთხის წინაშე ვდგავართ რეალურად, რომ საფრთხე რა, იდეაში თავარი საფრთხე არის, რომ ბევრი დრო დავკარგოთ ცუდი ლიტერატურის კითხვაში. თორემ, ნუ ეს არ დაგვაზიანებს ახლა მეტად, მაგრამ ძალიან ხშირია, რომ კარგი მარკეტინგი, კარგი პიარი ძალიან ცუდ წიგნებსაც აქვს, ხო? მაგრამ ეგ საფრთხე ყოველთვის არსებობდა. ნაკლებად. ჩვენ არ ვიცით იმ დროის ცუდი ნაწარმოებები, იმიტომ რომ კარგები გადაარჩინეს. რატო? რამ გაფილტრა?
დრომ? არა მხოლოდ. ანუ ძველ დროში აი სულ მაგას ვაქცევ ხოლმე ყურადღებას. ბევრი საფეხური უნდა გაეღო ავტორს, რომ ისულიყო მკითხველი. ხო, მაგრამ ამის მიუხედავად ეს იყო ჯერ წერა კითხვა უნდა ცოდნოთ. ხო, იმიტომ რომ ეგაც ფუფუნება იყო. აი, ძველ დროში წავიდა. ხო, უნდა დაეწერა, უნდა დაბეჭდა შეიძლება და რედაქტორი ხოლო და გამომცემელი ხოლო და რომელიც ერთი 10 ჯერ მიგიყვან და ახალ ტექსტს სანამ რამის გამოგიყვან. ძალიან დიდი მასი გაატარებდა ფილტრში. მე ხშირად აი ჩვენ დიდი რომანები, კლასიკური რომანები რაც ვიცით, უმეტესობა მათგანი ესე თავებად ბეჭდებოდა ხოლმე პერიოდიკაში, ხო? ამ პერიოდიკას კიდე თავისი შეფასებლები. ხო, აი ლიტერატურული პერიოდიკა ძალიან წირია, ხო. და დღეს პირდაპირ აი შედიხარ გუდრიცზე, მაგალითად, ყველაზე ცნობილი ლიტერატურული საიტი და აი მე მქონდა ეგეთ შემთხვევა, რომ ნახე რაღაცა წლის გამარჯვებული წიგნი, იმიტომ გუდრიცი თვითონ ავლენს ხოლმე წლის გამორჩეულ აღმოჩენებს და ყველაზე მეტი ხმა, რომელმა პოეტური კრებული იყო და მაინტერესებდა რა იწერება დღეს პოეზიაში, რა საინტერესო. რაც იყო გამარჯვებული წიგნი, ჩემი შეიძლება მეც ჩამორჩი დროს და ვერ ვუბან ფეხს, მაგრამ ჩემი თვალსაზრისით ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებ და იმის ლიტერატურული ღირებულება. უბრალოდ აი ეს ბევრი ხალხი კითხულობს, არ არის ყოველთვის კრიტერიუმი იმის შესაფასებლად, თუ რამდენად არის კარგი წიგნი. არ იყო არასდროს. ხო, არც იყო. დღესდღეობით უბრალოდ ეს ეხმარება უკვე ძალიან პოპულარული გახდეს. ამიტომ ბევრი დაარე ბესტსელერი გვაქვს აი ამ რეალობის წინაშე ვართ. ხო, მაგრამ ამ დაარე ბესტსელერების კითხველებმა, რომლებიც პერიოდულად ყველანი ვართ და ზოგი მეტი სიხშირით და ზოგი ნაკლები სიხშირით, ხანდახან გინდა უბრალოდ ბულვარული რომ იციან და ვიცით რეალურად რომ არ ვკითხულობთ უმაღლესი ხარისხის ლიტერატურას, ხო, თუ შეიძლება ასე დავყოთ. მაგრამ მაინც ვკითხულობთ, იმიტომ რომ ბევრი მიზეზი აქვს, ხო, ერთი ის რომ შეიძლება განტვირთვისთვის გჭირდება რომ ზედმეტად არ დაიწავო, მეორე იმიტომ რომ შეიძლება იმდენად პოპულარულია რომ რაღაც საზოგადოებაში მოხვედრისას სალაპარაკო თემა ვერ შეარჩიო, იმიტომ რომ ყველა ამაზე ლაპარაკობს. ასე რომ ამას თავისი მხარეები მოყვება. აი, რა თქმა უნდა, შენ უკვე საუბრობ მკითხველი ადამიანის გადმოსახედიდან, რომელსაც შეგიძლია დამოუკიდებლად განარჩიო და თქვა, რომ აი ხა მე მინდა კრიმინალური საკითხავი და არ მინდა ფოლკლორი. თავი დავიტვირთე ხა რაღაც. მაგრამ არიან აი იგივე სამახსენე ბავშვები, მოზარდები, თუნდაც მოზრდილები, ვისაც სურს, რომ რაღაცა უფრო ლიტერატურულ ღირებულებას შეეხოს და ვინც ამით იწყებს გაცნობას რა. და ბევრი იმედგაცრუება მსმენია ადამიანებისგან რა. მაგალითად მსმენია, რომ აი თანამედროვე ქართული ლიტერატურა არ მომწონს, აი უთქვამთ ბავშვებს მაგალითად ჩემთვის გასაუბრებისას და რატო არ მოგწონს, რომ ეკითხებთ? აი რაც სადე არაფერი არ მომეწონა, ხო, და მე რო ჩავუღრმავდი კინოზე მაგალითად. კი, კი, რო ჩავუღრმავდი, აღმოვაჩინე, რომ მე რაც მომწონს თანამედროვე ქართული ლიტერატურაში, ის წიგნები არ ქონდა წაკითხული და რაც ქონდა წაკითხული, ისინი არც მე არ მომწონს. იმიტომ ის ზედაპირზე იდო, რასაც მიწვდა ხელი, ის აი უფრო ხელმისაწვდომი იყო, უფრო გახმაურებული იყო ბჭყალებში და ნუ მეტად მივიდა მან ამ ბავშვამდე ინფორმაცია, რომ ეს არის თანამედროვე ქართული ლიტერატურა. ხო, ნუ კონკრეტიკის გარეშე ბუნებრივი. პირადად და ამ დროში, ჩვენ დროში, როცა დრო ყველაზე მეტად ფასობს და ძალიან ბევრი დრო გვეხარჯება რაღაც განსაკუთრებით საწყენია ხოლმე, ესეთი დაკარგული დრო მეც მქონია ესეთ შემთხვევაში, რომ აი ფილმიდან გამოსულ არ არის ქართულ წიგნი წამეკითხავს და მიფიქრია, რომ ნუ ისევ ბოდლერი წამეკითხა ბოლოს გადაიმეორე კლასიკა. მქონია შემთხვევები, რომ ფილმის ყურების მერე მართლაც კლასიკოს დაუბრუნებია, რომ რაღაც სიმყარე მეგრძნო და მე ფიქრა, რომ არა, ჯერ მშვენიერება არ დაკარგულა. ნუ მშვენიერება ბჭყალებში, ეს ხმაური ან სიტყვა, რა თქმა უნდა, მე გულისხმობ აი რაღაცა კონტაქტი, ემოციური კონტაქტი ხელოვნებასთან, ხომ? რომელსაც გაძლევს კარგი კინო, მოგწონს ის თუ არ მოგწონს, სხვათა შორის შეიძლება არ მოგეწონოს, მაგრამ აი ეს კონტაქტის და შეხების შეგრძნებას ყოველთვის გიტოვებს და აი ეს საფრთხე ბავშვებზე ვლაპარაკობ, მაგრამ დიდებსაც ყოველთვის გვემართება, იმიტომ რომ იქ რო შედიხარ, აი ეს გადარჩევითი კულტურა, რაც მუშაობს ბეჭდურ წიგნთან, აღარ მუშაობს ინტერნეტში. ამაშია პრობლემა. ხო, აი აქედან გამომდინარე, კითხვის იმედგაცრუება მე მქონია. როდესაც შეიძლება ხო, რას გულისხმობ, იმედგაცრუება ყოველას ქონია კონკრეტულ ავტორთან ან ნაწარმოებთან დაკავშირებით. მაგრამ გულისხმობ იმას, რომ შეიძლება წიგნის შერჩევაში
დამხარჯო უფრო მეტი დრო, ვიდრე რეალურად წიგნის წაკითხვას სჭირდება. Და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრს ჰქონია ასეთ შემთხვევა, როდესაც არჩევ, აი ის წავიკითხო ის თუ ის და იმდენი ხანი ფიქრობ ამ სამს შორის, რომ შეიძლება ორი მოგესწრო და მესამეს მერე წაიკითხო. და როდესაც აი ამ ხელა და ეს მესმის, რომ მარტო ჩემი ამბავი არ არის, ძალიან ბევრ ადამიანს შეიძლება დაუდგეს ეგ ამა თუ იმ ეტაპზე ცხოვრების. ამდენი ხანი ვარჩიე და არ მომეწონა. შეიძლება დანარჩენ ორ წიგნსაც ხელი ამაღებინოს. ამას როგორ შეიძლება უპასუხოს, ხო? იმიტომ რომ ეს არის ის გამოწვევა, რომელსაც აი ამ ხელ არჩევანი, მათ შორის ელექტრონული ბიბლიოთეკების, ხვთავაზობს. და იმდენად იმედგაცრუებული ვარ ამით, რომ აი ისინიც აღარ მინდა. შეიძლება როგორ შეიძლება რომ ამას თავი აარიდოს კითხველმა, რომ რაღაც დროით არ ჩამოშორდეს ლიტერატურულ ცხოვრებას, იმიტომ იმდენი ბევრი რამ ხდება, იმდენად ბევრი რამ ხდება მათ შორის ქართულ ლიტერატურაში, რომ შეიძლება ერთი თვე ჩამოშორდე და გამოტოვო ბევრი საინტერესო ავტორის ნამუშევარი. კი, რა თქმა უნდა. რაღაც უნივერსალური რეცეპტი არ არსებობს ამ შემთხვევაში, მაგრამ ჩემი მიდგომა, რითიც მე ხელმძღვანელობ ხოლმე, არის ესეთი პატარა პარალელი უცებ. ბავშვთა ფსიქოლოგები ხშირად ამბობენ ხოლმე, ბევრისგან გამიგია, რომ თანამედროვე სამყაროში, სადაც ამდენი გამოწვევა და საფრთხეა ბავშვებისთვის, იმავე ინტერნეტ სამყაროში, შეუძლებელია მშობელი, როგორი მონდომებულიც არ უნდა იყო, ბავშვი ყველაფრისთვის შეამზადო და ყველა საფრთხე გათვალო, ყველაფერზე უთხრა, რომ უცხო ადამიანს არ ჩაუჯდე მანქანაში, ისა ესა, რაღაც აქედან დაწყებული ინტერნეტით დამთავრებული, რომ რაღაც ფულს რო გთხოვენ, კოდი არ ჩაწერო, მაგრამ იმდენი ხაფანგია, რომ ყველაფერს ვერ ეტყვი. ამიტომ ყველაფერი თავადაც შეუძლებელია იცოდე. ამიტომ ყველაზე სწორი არის, რაც მე გამიგია ბავშვთა ფსიქოლოგებისგან, რომ თვითონ ბავშვი იყოს იმდენად ძლიერი ფსიქოლოგიურად, თქვათ, მისი გარშემო არეალის მიმართ, ბულინგის მიმართ, გამოწვევების მიმართ, აი ესეთი უცნობი საფრთხეების მიმართ, რომ მოცემულ მომენტში თვითონ შეიქმნას ეჭვი, ან თვითონ დაფიქრდეს, რომ რაღაცაში ხო არ არის საქმე. მოკლედ, ჩვენ უნდა აღვზარდოთ, ასე ვთქვათ, ძლიერი პიროვნება, რომელიც თვითონ გაუმკლავდება მერე ამას და მუდმივად ჩვენ არ ვიქნებით ფარი. ესეც ხო კრიტიკული აზროვნება. ხო. აი, კითხველიც რაღაც პატარა ბავშვით არის ამდენ უცნობ საფრთხეებთან. კი, ესეც რაღაც საფრთხეებია, ხო? ამიტომ მანდაც ეგრე ვარ ხოლმე, მე რომ როდესაც ბევრს კითხულობ ადამიანი და დამეთანხმებით ორივე, გიმუშავდება რაღაცა ყნოსვა ლიტერატურული, როდესაც სრული წიგნის წაკითხვა არ არის აუცილებელი, რომ მიხვდე, რომ არ კითხულობ კარგ ლიტერატურას და უნდა შეეშვა. გასაწყისი და ფინალი წიგნის ფინალსიც გეცოდინება. ამის ამბიცია გაქვს, რომ ეს ყნოსვა გაქვს გამძაფრებული და გიმტყუნებს, ეს ძალიან მწარეა ხოლმე როგორც წესი. ეგ არის განსაკუთრებით გულისადკენი სინამდვილეში, თვითონ წიგნის ტექსტი კი არ არის. ხო, შეიძლება. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის ყოველთვის საინტერესოა ჩვენი საუბრები და პრასაპროგეს სანდოს დამსახურება. სანდო ლორთქიფანიძე გახდა ჩვენი გადაცემის ამ მონაკვეთის სტუმარი.